მაგრამ ცოტა წარხი მიკრავ დედხესმეს. რა ვიმეშტეს ანუ შენ პამისხარო, მისხარომ შემოდი რაღაც უნდა გითხრაო და მე როცა გთხოვ რომ შემოდიო, მაშინ შემოდი აბა დავლოდები და მაინტერესებს რა უნდა გააკეთო. შემოდი. შემოვიდე? შემოდი. დარწმუნებული ხარ? კი. უიმე, აი ხა. მოიმზადე და თქვი. ესე იგი რამე დებილობა გააკეთე ხო? არა. დებილობა მაგ. რა, იმედია რამე დაწყვილი მაინკრაფტი არა მეგეთი არა. ნორმალური ჩოლებრი სურვაველი მაინკრაფტია. ნახოთ. ო, ნახოთ. ოღონდ პროსტა რაც არის დამატებული. რა, აგიმარა. შემოყვა ნახავ. უკვე სპოილერი. ნახე რა, ხო? Minecraft-ი წელი, Minecraft, ну гашини. Шамоходи? Машиня შემოსლა. Ну гашини, ну гашини. Урока гитери ალბათ. Ეს რა ჩემი? Ეს არის სურვაველი, რვა პიქსელზე. Ну. რა პატარა ყუთი არ არის? Хо, ვიცი, ხო? აი, საგამთლები საწმელი. ეს ვაჟლია, ეს სტაბილო და ეს ნაჯახი. ამ როა ტექსტურ პაკია როა როაზე. გლიჯავი ტექსტურ პაკია. რა? გლიჯავი ტექსტურ პაკია. ა რა გლიჯო? ყველა მაგარ ტექსტურ პაკია. როა როა პიქსელზე. აუ ზომბები არ გვაქნა მაგისთვის. აუ აქ ზომბები როი იქნებიან. ეს ხის არის? აი ეს ხის ნაჯახი რაც მე მიჭირავს. კი, ნუ გეშინია. ყველაფერი ხის არის ტიტირო. ვაშლიც? ვაშლია. აჩვენ დარწმუნებ სოკო რას გავს ბიჭო სოკო გავს ყველაფერს სოკოს გარდა ხები ხეებს არა გავს ხები უკვე გავს ხე ცოტათ იმანის მას ეგრო ჯუბრო ლამაზია ყველაფერი და პაკია და იმედი მოიწონება შენ მაყურებლებს შეხმები რა საკურა ხე ვიპოვე ხო ეგრა ეგ სხვა ტექსტურ პაკს დამდებული. მაგრამ კი არა მარტო ეს ტექსტურ პაკი, ეგ ბერიუზა. როზა ბიუზა მაგ. და ბიჭო ეს საკურას ეს სპაიკი როარი ხო იცი? იმან რაულსაჯი და საკურა ხე. საკურა როარი ხე ხო იცი? ეგ არის. იმედია მოგეწონებათ ეს ტექსტი ვონი. რა მოგივიდა? რა არის? სხვა ბიქია. ლოგინი როგორ ზარდება ეგ მაინტერესებს. ან ცხვარი მობები როგორ არის? როგორ გამოიყურება? ო, ძოხე თუ კალბასი. კალბას გავსი მენახე. სახლი სად გექნება? ჯერ ხე რომ მოჭრა არ გინდა? მოჭერი უკვე. ბევრია? აი, არის რა. აქ სოფელი მაინტერესებს კიდე. ვარ გიჩი. ვარ. ეს წერაქი ხო? ნაჯახს რო კი, მეც მაგ ხისე დაქვი. დასგას რაჩი. მოიშ არ მოკლა მანჩვენ. ო. ხვარი ჩოლებრივი გებოდება სანამ ახლოს არ მიხვა. ჩოლებრივი და. მოდი და ნახო სახეზე და. სახეზე მიდი. ლორიე ბიჭო. ეგა შიზოფრენიკი ხვარი. საყვარელ ზღვარს უფრო გავს. აუ, ქვარანაირია ჩემი. მოიც ძროხა უნდა ვნახო. ძროხა შეხედ. ძროხა შეხედ. ხომ არ ტექსტ უპაკია? გლინჯავოი. ქვიშა რას გავს ბიჭო? არა, ეს ქვიშა. დაბრუნდ. ქვიშა ბიჭო. მოიც ქათამი. ქათამი ლამაზი ვიდგა მოიყურებ როგორ ქათამი მგონი ისე. მგონია. ვე, იხვი. ბიჭო, კი ვაშო ხედე სიფაძე, ვე. უი, მაშინ ნახე ხედო. რა, რანაირ სახ ქონდა? მაინტერესებდა. ლამაზია, ხო? არა, ქადამ თითქმის ისე ქადამია. ლაფატკავ ჰარი პოტერი ჯოხს უფრო ხო. ადა, ერთი მითხარი თუ. ყველაზე მაგარი მაინკრაფტია. აბა, არ თუდი? ხეები მომიჭერი ბიჭო. მოსოლი. საკურა ხეები მინდა. რატო? ისე ხო?
საკურახის განვა შენ ბლამაზი გამოვა საკურახი. საკურახი ეჩოლებრი ბირიო და ფოთლები ოღონ საკურახი. ხო და საკურა არის. აუ, სასკი სანაცი. სასკი და საკურა. ნარტო სადღაა? ხო არ ნახო. ხო არ ნახო. რავი არ მიჩევ? აუ, ტირანო გამოყონე რა. სად მაქრო? აი ხო, სკივთან ხო იყო. მაინც მიხვდა. კატა თუ? აი, გაშენდება ჩვენი სახლი რა. წირ აქვს რა, იმე. აუ, მესამე ცხარს მოკლავ ხოლმე ლუგინი მაინტერესებს. მე აქ ტირავნები მინდა. გინდოდეს? რატო არ მოგახმელი? დამელოდი და მოგიდა. ხმალი რას გავს ვაიმე? ეს რა არის? რა? ნაჯახი. ოქროს. ვაიმე, შვილი წაშერინო. რატო რა? ის სარცხო საერთოდ. ეს რა პონჩი კიდევ? მოძლა რა არის? პონჩი ხო გავს? მაგრამ დონატი. აა, პეჩენია, ბიჭო. ლოგინი შეხედე. რა და არ მინდა შეხედე ლოგინი. ერთხელ დაუდგა ლოგინი. ეს რა არის? ე მანდა დაიწყო საღრჩენებლობა. ლოგინი ლოგინს გავს თითქმის. ხალი ხას აღარ გავს და კაცი კაც აღარ გავს და დედა დედა აღარ გავს. მაინკროფტი მაინკროფტს აღარ გავს. ბამბუკი ვიპოვე. ბამბუკი? ბამბუკი ვიწო. პანდა ვიპოვე, მოდი ახლა. მოცალე. კუნფუ ვიპოვე, ონ პანდა. კუნფუ პანდა. მიწო, ისე რომ გამდება. საყველი ბო, იმედი არ მიქვი. ისე რომ გამდება. რა? ისე რომ გამდება. მე რა შენთვის ხوارს ვეძებ? აუ, გაი. შემოთ ბუნაგი გამიკეთე. მიწო, ხვალი დაემუნდი, რანერე გამოიყო. წარმომიდგენია, აუ. არ დავიკარგო შურსა წავით. ნატო მოგდები ეგრევე და და კიპინო ინდორი ჩართული ვარ გაქ. მაგ. მაინც არ მინდა. იცოა ხალს თუ იყონ, რანაირი უნდა გავარჩიო. შავი უნდა იყოს. ვაიმე. საზამთრო ვიპოვე. დილოთ საზამთრო მეკმა. რას ქავს? მაგალან რო გელა ხوارტი. ბიჭო, გულები ეს გულებია? გავს, მაგრამ არა გულ. ბიჭო, 4-5 რაღაცეებია, ციტელი სიცხლს უფრო გავს. ლეგუნ გავს. სადა ხარო? ხა ხვალი? აი, აი და ცუდი ამბავი. ვიპოვნე ხვალი. გუდი ამბავის არო ხვალი არ არის. ეს რა? აფილიში. ხვალი ხვალს აღარ გავს და პირიოზა საკურად გადაიქცა. თეთარიხე გადაიქცა საკურად. შალვა ანათელაშვილი. ათელა შალვაშვილი. აუ, აქ ლეველი პირანერეთ გამოიყურება. ლეველებს რო. შენ ბარკლებს დააგვირდი, რომ საჭმის გენერატორს დააგვირდი. არ მინდა რაღაცა. დააგვირდი ლამაზი, ესაც ხარე. აბა, ოქროს გავს. მე აქ ჩემთვის ხვალი ვიპოვნე. მე აქ ჩემთვის დებილი ვიდავრდა და შენთვის ცხრები და ძროხები და რაღაცებს ვეძებ. არ გინდა რომ პროექტ გავათენოთ ეს ისა, ხა? ჯო სად ხარ? როგორ აგიხწერო? ხედავ ხვა. თუთი ყუში ვინახე. მოდი. აი თვინიერე რა. სად მაგ თევზი? თევზი რა იყო და მეჩენი თვინიერდება. ხო და იოცნებე მაშინ ეს რომ მოვითვინიროთ ჩვენ. აუ რა. ბიჭო, ცხვარი ხო არ აკავს? ესა მატყლი ხო არ გეცოდა? აა, საიდო. მე ერთი მაქ. არა, მე საიდან ხალბა. კალათები და სასაც ხო. ეხლა შენ სადა ხარ? ერა ვიცი ბიჭო. ტოპო გამიკეთე მაშინ. აუ. აბა მე სად გეძებო ტომ? მაყვდი ხო და. სპაუნდან ვარ. აა მე ისინი ჩვენ მაყურებლებს იწყინებათ.
ვაიმე შენ ბარკლებს არ შეხედო. ბარკალს. ხათმის ბარკალს. არ მინდა თქვენი იყოს. არ გავა. ერთი ზომბი მაინტერესებს, მაგრამ ეხლა ჩემ თვალ წინა და უნდა შევხედო. სკილეტონი რანაი. ზომბი რას გავს? ბაყაყს უფრო გავს. ნახე? ოუ. შეხედე ზომბი ბაყაყს უფრო გავს. დამარტყა მიშველი. საჭმელი გაქვს? თუ გადამარჩინე ნიჩი გაჭმე. ნო მე მაქვს და. გასგა წამოიღე. რა თმინდა? სადმე გათხარი? უცებ ბიჭო. უცებ გათხარე სადმე. გადაურჩეთ. სათხარ. უკან. ეს და ბანდა. ეთეთ შემაეს გამოხურები აქ ჩოლები. ვინ? მე წაი დავად მესნობი ჩემი. იმედია ეს სკელეტონი არ ხო? იყო. ლაი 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 ლაი. აუ წეთ ბოლონდონზე რამე დავინახო. ვანი მე ბიჭო. ვაი თუ და თوار ბიჭო. ჩამოდი ბუნაკში ობობები არიან. სად? გათხარე უცებ რაღაცა უკან ზომი ხავს. ზომი ზომი ხავ. არ გავს. ვაი მე. უნდა ყოლეთი შევხედე. ენდერმენი მაინტერესებს. აუ ენდერმენი გელაა ეგაო. უცებ რამე გათხარო გადაურჩეთ. არა. აბა უი. აგი ზუმბიკა. ამიდი ბრძოლში. ეს ტიკი დომძოლები მაინც რო იწოდე. ოი. ენდერმენი დავინახე. მე სხვა გესლებ. ჩაკ. ო, მე არც მას სულაზე ერთი დღე უნდა გავათენო. შევიშალე. სოკო სადარი უცებ გადაურჩე იმაში, იმაში ვიქნებ. ახლა ხესწრი. რატინა სოკო? ზარაჯი მაგას აჩერები უცებ ერთი დღე სოკოში გავქაშო. დავამაგო ესა. ნუ კრაფტის მეგობრებო დაწერეთ სმურფი კომენტარებში. ვიჩო სმურფი გინდა თუ მინდა ვიყო არ მაინტერესებს. მე ვიქნები სმურფი და უნდა გადაურჩე სმურფე და ეგ რაი მომინდო მე. კლიპერდა. ა სკილეტონი. მე კლიპერდა ნახე. რა გამაზია. ჯურა თომ კლავ რამე დაგიშავე. თორი მაგან დაგიშავე თორი. ეს ხაიგე მე ცეა ვიწევი, სულაქვარ. იქ საფს ვაშენ. რუაშენი დამიძახე. უ. ემიაიო. დავალე. დავალე. თუ ინე დღამს გაგათენებინებ. ან. ნათელი ბინა მაქვს. ძალიან. ეს ბინა. ოი, თვალემ დაჭარტულულო ვანო. აქ რა. ზომბი ვილიჯერები. მე მეგონა კრიპერი აფეთ ქრაბანები წოტყალში. ანჩის მოკი. არა იყო. მე ჩემს ოქროშენ პატარა ბუნოკს. მე კიდე ჯერჯერობი დამხეში სა. ამაში ვიცხოვრებ. ხო ვიცხოვრო დავი სოქოში. ბიჭო აბა ერთი დღე ხუნა გავქაჩო და მეორე დღე სამოვალაქე და. მე ვაფშე არ ვტარო. მომკლეს. შენ დარდოთ როგორც. ძმაო. ამ საშინელების დანახვა ვარ მინდა იმით დარდო. ჩვენო პრო მაინკრაფტი არა. რა არის ჩეულებრივი? ვიკა მარგინა ხავს რა ესეთი ის რა ქვია? არასდროს. არასდროს. არა. აკა ხავს მას ის არ ისრო ჩაიხედე. ეღლა შენ. ანუ რაცა მოგედგა. ვინ მედგა? ვან. მართალი არის ვინ ავა მაგრამ მაინკეთ. ლუბა გამწიხლენ გილოცავ კარები გავაკეთე უცებ ანდა ჩემი ტოპოვი კარებს არ შეხედო ამინა უჰ დინავ
არა, სოკოში ვცდილობ გადავჭი. უიარეთ. მადლობ. რა თქმა უნდა. რვაშინიმ და მიძახი. რა? მაგ პატარა ბუნაკს, იმიტომ რომ მინდა რომ სოკოში არა, არ მინდა რომ ვიცხოვრო, მინდა რომ ეს დღიღავათიო. აა, დაკეთეთ. მოგეხმარო? ჩეთორ მოხვიდა რგინა უცე, ერთი დღამე რომ გავათიო და მე იმას მეთ. ეთი ბუნაკი. ჩემთან მოდი უცე. აქ უფრო დიდი იქნება ეს. ერთი დღე გავკაჩო და მეორე დღეს გადავიტანთ რამით. რატო ერთი დღე როცა ბევრი შეგვიძლია, ხა? რატო თქვი ლაფაში? ბიჭო, სადაა წერაქვი? აა, მიშველეთ სახში მიყვანით. აქ არ უნდა გინახოთარეო. შენ არ გეუნები უყოთ. ვიცი, მე მაგას ვერ ვთმე. აქ სადაა ეტევი თორე მოდი? მე ვერ ვეტევი. მე აქ დავიტევი. ამ ხელს ახავოსო. რა შენი მოვა? აა! აბა! ეხლა რომ მოხვით და მომეხმარო არ გინდა? წერა აქვს მიშოვი? შენ თვითონ იშოვებიო. მაშინ ხომ მომეცი? ხიცერ ხუბა. არ მაქვს. გამიტყდა ვებძურებოდი მაგითაც. ისწერა ფიქრო კაცო. აი, აბა რა მექნა? სტიკით ვერ უკლავდი. აი. ხიზა ხარო? რა ხმა იყოე? საშენო არაფერი. ჩემ მეცნობა იქ. მაგრამ რატომ აქ? ერთ მომერე. არა, არ მოკლა. ახლა მაინკრაფტი რა? აა, გავბივარ. სანდვიჩი. შენთან. აი, აუე, აუე. უცკა რატო აქ? ხმას ან ვიღებ. ეგენ მე უნდა ვილაპარაკო. კარგი, ვილაპარაკე. მიტყვი, პაპა. აა! ო, ჩამოვარდი. დაჭი. დიდი ხმა. ხმის. ზომბაბე. მოდი აბა. მოდი. მოდი. რა ზევიდანი? ის ხაროსე. ბიჭო, ვაკარებს და გამუნე მომისწავლს. რატო ამტრო, ბიჭო, ზომები რა შემოვარდნენ? ზომები ხوار უნდა შემოვარდნენ. ვერ მოკლავ თუ რა? აა, ეს წავიდა. ეს ხვარი? კი. ნუგეშინი ხვა. მაშინია მაინც. შიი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 ი
კი გაარჩევში და თუ ახლა ჭამე. მოკლედ, მე არ მაინტერესებს. რა? ვიშველა! ზე ჯუმბია. ე, თენდება. ბიჭო. ბამბუკი. ხო, ვიცი, არ გაკეთო. სტიკია? ხო. რა გაკეთე ხო? მე ბამბი რა ვიცი. ხო, გათენდა ზე ჯუმბი იწება. აიცი. წამოიღე ესენი. აიცი, ამით შენ წამოიღე. მე რა უნდა წამოვიღო? შენ დაქვი, ხო, მაგ ბუნაგი ამიშენე ბიჭო. აა მე წავედი პრიკულჩინიებზე. რაზე? თავგადასავლებზე რა. და რო დამილოდო არ გინდა? არა, აქ დანჟი უნდა ვიპო. რომ დაიპობო? არიციო, მანქანა დაი. და რო ვიდა დამილოდო? რატო რა? იქნება მე წამოვიდე რა გინდა შენ, ე? დამილოდე მე. ვითარ დამილოდე? აა მანქანა. დამილოდე. ეს ხო სხვაგან წადიდება, არ მოხსნე ეგაზრი? რა უნდა წავიდეს ხოლმე ბიჭო? აბა მე რა ტონტაკილოდო. ორი წრო დამილოდე გიწყიდას რომ ეს? რა ორი წუთი ბიჭო, ორი წუთი რა თქმა უნდა რომ მოყვიდე. და ორი წუთი გიწყიდას რომ ეს? კი. რას გიწყიდავს? აი. ყველა თუ არასა გიწყიდავს დამილოდე. მიწყიდავ. რას გიწყიდავს? რა დროს გიწყიდავს? დროს ორი წუთი ჩამდინია. რა ორი წუთი სახლა აშენებ? კი. არა გიშენებია რომ მოვალ. ეგრე რა პაკები? იცი? შენ? დებილი შენ ხარ? აჰა. სადა ხარ მართლა ბიჭო? მე და. დუნგლებს.
ჯუნგლებო, ჯუნგლებო, ჯუნგლებო. ამას მე მეუჭი არ ვითამაშებ. პანდროტო? რას გავს? თუ მაყურებლებს მოეწონა? ჰა? ნახოთ. და სუდა მელოდები? კაი სიზო მაინც. აჰო, სათხო. მე რა ვიცი? აბა რა უნდა დაგელოდო ბიჭო, არც სათხო. შენ ხო იცი რა? მე მე გადაგდებ მან. და მე კიდე ვწდილობ რომ გიპოვნო. იცი რა შოსა და შენ ნიკნეიმს ვერ ხედავ. მე ხო რა სამბობ. ვიცი რომ შენ ვერ ხედავ. შენ რო შენი ვიცახვი არ გინდა. ბიჭო. აბა რა თქვი და თუ იმას ხენი. რა. ვაფშე თუ მოგივიდა იდეა მაინკრაფტზე, იმიტომ რომ სულ ორმა ადამიანმა უნდა გადაიღოს ერთად. ხო? და ორმა ერთად უნდა ითამაშოს. აი და ერთი ესაო, შენ სხვა გარდახვიდე უფრო მეც ვიპოვნით. რას ვიპოვნით? რას და მე იქ სხვა განწავ იქნები ქითალა ქითად. ორივე უფრო მეც ვიპოვნით, ეს თუ ორი. და საჩი ხვდეთ მაშინ. სპაუნთან? მოხვდეთ ხო. აი მე სათავეები ვიპოვნით. ვარქში აი ვერ გავარკვევ და მე რა ვიცი. შიაკი. მე გონი გოგრა დავინახე. რა თქინდა მე გოგო? გოგო. გოგრა. გოგა? არა, კატა ყופილო. პოპუგაი. ბიჭო, საჯანდაბაში ვარკი, მაგრამ მე რა მე ჩემი რა გეგლო? მოკლედ რამეს ვიპოვნი და დაგიბრუნდები. მიიღებ. პირამიდა ვიპოვნი, მაგრამ რასაგეთ? ბამბიაკა. უიქ მე ვარ. კრიპერ ჯანა. აი მე რამდენინა გავი მაგამას გადავტიფ. ამას გადავტიფ, არ დამჭირდება. ამასაც იმედია ბანძ რაღაცებს ვდებ და არ მეშლება. ბომბული არ მინდა, ეს სოკო არ მინდა, ესეც არ მინდა. ეს ხი არ დამჭირდება, არ დამჭირდება რაც უარა. ბამბუკი ჭირდება, ეს ხის ნეს ნგივი კარები არ დამჭირდება. ეს რა არის? ხო, ეგ დამაინტერესა მეც. უფ, რა ოქროს ვაშლებია, ტიტუ. გაგახარო. 4 ოქრო მაქ. არ უნდა იყოს. 6 ზვალი. 12 პოროხი. ორი გული. შენ ორი გულიანო ადამიანო. მე მართლა გეუბნე ორი გული მაქ. მე ორი ემერალდი. რა ჯობია ძიერი? ეს უნდა გირია. რა, ჰო. სოცხენი მყავს. გვეშველა. მოგიჯი. ოპა, დამერხა. კიდე ვიპოვნე. რა? მი? უნდა გიდო. ო, პირამიდაში ვარ. რკინის აბჯარი უყოვე იმას ცხენს. დინამიჯერი. ეს ხო მართლა უნდა გირია, ხო არ მეშლება. ჰო, ჰო. აი და სამი უნდა გირი მაქ. აა, მე ცხენი მაგა მოკიდა, შენთან მოდივარე. მოდი. არ გიშლი. ამას დავტოვებ რა მე რა მე ჩემთანაც გავაკეთე. ფულებს ერთად გის. შენთან მოვიშურები თორნიკე. რა შენგან გავიშურები? რა გვიშურებ შენ? რა კარაფი არ დევს? რა უნდა იდოს მაგრამ აი. კიდე მე წამოვიღო. ი მომოვიღო. წარწუნი მული ხარ გამოგადგება? არა, მაგრამ აი. არ შეხედო ტიენტებს. რატო რანაირებია? არ გირჩევ. არ მინდა ესეთი მივადეთ. ჯუვის ჯუნგლე. სიგელები ფაიტა. მე ხუთი მაქვს. შენი კოტი აქ. მოდი, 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 მოდი. მე კიდე მკლავენ, პატარა ზომბი მკლავს. შემოდი აბა. მოვიდე. ანა, კამერა. აქ მქოროთე.
რა გუნდა იცხოვრა ფარაონი ხარ ფარაონი რამზეს არ დამარტყა გავაფრთხე ვის რეალო ძმა არა აუ ფაკეტებიო. ნიფარე შოკი. აი მე. კი, არ დამოვიწყდება. ანაბანე დოგიო, ნიფარე შოკიო. რომბობდი. ო, მე შენ ამბობდი, მე არ ამბობდი, ეგ შენ გამოიგონე. თქო ამბობდა. ეხლა შე მოტყუარა. კიდე მოხა მოტყუარა. აი, წყლის მონსტრს ხედავ. რა ნაია ლამაზი აი მე დედა დომბე ეს პაუნტრო წავიდეთ გიდათ გინდა მოუკვდეთ მაცალე მე გიჩურა იქ წავიდეთ ანდა სპაუნთან მე ვიცი როგორ უნდა წავიდეთ კოორდინატებს ხედავ არ დაჭirdება უკვე რატო მონგლეს მე აკვიქნები ბაი ბაი ისე ისუკო სადავტოვე კიდეზე ერთი დღეზე კიდეზე ერთი დღეზე სოკოს გავჭერდეთ არა მე მაინც რა გავჭერდა შენ ერთი მე გირჩევ ლოგინი მაგ და წამო დავიძინოთ არ მინდა იყო მაშინ ბუნა გაგდა იქ დავდებ ლოგინი დავიძინოთ შენ სოკოსი დავი სანამ მე ბუნა არ გავაკეთე რა სერ გააკეთებ ბუნა შენ და ერთად უნდა ვიყო რატო ხო უნდა მოგეხმარ რაში ბუნა უჯოგეთებოშ მე ვინ დავაკეთე მოგეხმარებ მეთქი მე შენ მომიტანე ბუნაგი ხები მომიტანე ბუნაგი თუ ხევი გჭირდება აა მე იმას ვაკეთე მე სა აუ კლავენ მომეხმარე ორ წუთა მოგიტახებს მომიტანე მომეხმარე მეთქი კლავენ რა ნაირად უნდა მოგეხმარო აი რა სერიოზული ვაფა კლავ ახლა ხალხს მომკლავს არა მეც კლავ შენი ბუნა გამწყო не он объект скимс гавагет. катастрофа. или да пир глиджавоя. глиджавоя. ну хотя бы. так да, кэти дида твое. что мне давить? а мне. не сусто же логин шегли шин тус гайкето. да наида. матқли мак. вот мне гамикет. ხები გაქვს? მეც მაქვს მაგრამ არა. ამ მე მერალდებს თითი არ დაიდოს. უნდა გინდა ცხენ მოგიტვინიო რო? კი მინდა. შენ გირჩევ მიდი და ისინი იპოვნე რა. ხები. მ? ხები, ა მე მაქვს ხო. ეს რა რუკა? რუკა ასე რო ქონდა. და ესი თე რუკა. რა რა. ანუ ანუ ნუ გიწერა მოკლე ნუ გიწერა კარტა ჯერცავალ ჩემთვის მოვითვინიერებ ცხენ და მე შენც მოგიტვინიერებ ოკ ჯერცხენები ვიყო როგორ ხები მომიტანები ხო ხოი ნოდო რომ მომხმარი ვიყო ჯერ ვიყო ცხენი ვიწო სახლი ვიყო მასულებ უკვე და რა ხო ეგ ხები მაგ ცოტა მიდი მომი სკივში შავდებ. შავი ხეები. შავი ხეები, ხო? სკივში დევს. ჩადებული მაქვს, ხო? ხო ბევრია. ხო გინდოდა რომ მომხმარებულიყო, მიდი ხეები მოიტანე. აი გე. ორი წამი დამასალა მოიტანს, ხო? შვილის არის. სად? გზას ვიდეო და აგერეგდო. მინდა. რომელი ხეები გინდა შენ შავი, ხო? Что там?
საკურას იარწავა? არა. იცეთრი, ნუ შავი. ბლეკი ინა მანდა მეც ბლეკ. ბლეკ თომოფი. ცოტა გავაკლე. ეე, მაგერ თავი დაანებე. კარები თარ მარიჩო. რო? კარები რატო არ თადია? მე რა ვიცი, თუ ეგადგილი კარი მისცო. ეე, ეგ ინახები. კი. რა ადგინდა? მინდა. მე ხუთი სტარტი დაიწყო მომიტანე. გაიგე. ხუთი სტარტი და გამიტოდა. ეს ხები არ გამოგდგება? არა. უი, ეს ხვახე მოჭედი. აუში. სკიუჟი ოდე. კიდე ხები ორი სტარტი მოგაქვს. ეგ ხე მეგონა რომელიც მოგიტანდა არაო. აი ნამაღაროს წავიდე. არა. რატო? ეგ შემდეგში. ჩემ თავარია ცხენ. შენი აუჩი მე ვაკეთებ საშაკეთო რაც. მე ვაკეთებ შენთვის თვითნიერებ ცხენს. რა თქმა უნდა ცხენი მიხარ. რა გადაადგილე? კაი, თქვა წავიდე 200 დოლარზე. აი დამავიწყდა. სა რა მოხნე? მოხსნი იმ ჩვენს ყველაფერს მოკდებ. აა. აკო. ეი, დაი ხონიო. ცხელი ვერ მიპოვნია რა არის. კაი იდეა მაქვს. და. კინიერე ხენ. არ შეიძლება იქ. კაი ხო თუ ვერ ნახე წამოვა. ო. на сатмели мне. А, ихо маг. Ам-ном-ном-ном. Эге. А майт рачи цхენი არსებობს майт. მე ჭვება. ეტო. ამდენი ღანი დაუბუდიალებ კიდე და цхენი ვიყო ერთი. ვისი მრალია მე? შენი ჩემი რო რო სტავა იმე სიმბრალი სიმბრალი თუ მაიმუში ატო ორმაი და უბრალოდ მე აქ იპოვნები ვაცა მე თუ მანამდე დავინახე ესა ხერა ცხენი რომელიც აქ მიტასაუბდა, ახლა ვეღარ ხედავ იმ ცხენს. გადა გამრავლა თავისით. თქო, დაბი კიდე დრაკონი მოკლად. ბიჭო, ის რა გვი დავდივარ? დო მოკრო. დო მოკრო. შენ ნეზერის პონტალი მიშოვე და ბაზარი არა მომდივა. ყავის ამჯერს გემიგედი გავიგედი. დო ნოსტირო, დო მო. ისი პონტ. დაქია. მემიშა თვალი შაიმერალდის ემერალდის რა დაიღო და ენდერმენის ენდერმენის თვალი მომეც დრაგონ წამოკლა ენდერმენის თვალი მომეც რომ ვიპოვნოთ დრაგონი ბიჭო წამო წამ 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 მოდი მოდი და წამო ჩამოთ მოდი მოდი და წამო მოდი მოდი ჩამოთ არის გაუგებარი მოდი მოდი წამო მოდი მოდი ჩამოდო შენ თქვი. ხო ჩამოდ. ბიჭო, მანამდე ცხენს პოვლობდი და იმას ვერა? აა, უნდა გირს. ეხლა პირიქითა. ვირი მაინტერესო როგორია, ვირი. დინა გიწნა. მიდი. დაკი და ეს. რა ნაგლი ხარ. ბატო.
Мито. Мито, рато? И мито, ро, мито. Е, просто хо? Хо. Е, ме, имало жена. Е, жулико жена. Схени, верми, пауни, рари ес. Може, дико, не да ги блюм да видите.